წყალი მხოლოდ ონკანიდან მომდინარე სითხე არაა, წყალი შენი უფლებაა. ყველა ადამიანს აქვს უფლება მიიღოს საკმარისი, სუფთა, უსაფრთხო და ხელმისაწვდომი წყალი პირადი და საყოფაცხოვრებო საჭიროებებისთვის. სუფთა წყალზე წვდომა შენი ფუნდამენტური უფლებაა, რომელიც აუცილებელია ღირსეული ცხოვრების, ადამიანის ჯანმრთელობისა და სხვა უფლებების რეალიზებისთვის. საშუალოდ ერთ ადამიანს დღეში 50,000 ლიტრამდე წყალი სჭირდება ძირითადი საჭიროებების დასაკმაყოფილებლად, როგორიცაა სასმელად გამოყენება, ტანსაცმლის გარეცხვა, საკვების მომზადება, პირადი და სახლის ჰიგიენა და სხვა. საერთაშორისო სტანდარტებით წყალი, რომელსაც მოიხმარ, უნდა იყოს ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო, სუფთა და მისაღები ფერის, სუნისა და გემოსი, ფიზიკურად და ფინანსურად ხელმისაწვდომი ყველასთვის სოციალური სტატუსის და სხვა ნებისმიერი ბარიერის მიუხედავად. იცოდე, საერთო სარგებლობის წყლის ონკანი უნდა იყოს შენ სახლთან ახლოს, არაუმეტეს 1000 მეტრის დაშორებით. წყლის მოტანას 30 წუთზე მეტი არ უნდა დასჭირდეს. ონკანთან მისვლა და სარგებლობა უნდა შეეძლოს ყველას და ყოველთვის, ბავშვებს, ქალებს, ხანდაზმულებსა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. თუ წყალი წყდება, შენ გაქვს უფლება წინასწარ იცოდე შეწყვეტის შესახებ. ასევე რატომ შეწყდა წყალი, რამდენი ხნით გაგრძელდება და რა ალტერნატივები არსებობს წყლის მოპოვებისთვის. შენ გაქვს უფლება წყლის ხარისხის შესახებ ინფორმაცია შენთვის გასაგებ ენაზე მიიღო. ხოლო თუ ფიქრობ, რომ წყალი ჯანმრთელობისთვის საშიშია, შეგიძლია მიმართო სურსათის ეროვნულ სააგენტოს, რომელიც სასმელი წყლის ხარისხს აკონტროლებს. გგონია, რომ შენი, როგორც მომხმარებლის უფლებები ირღვევა, მაშინ შეგიძლია მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივ დამცველს დაუკავშირდე. მაგრამ თუ პრობლემა ვერ მოგვარდა და სახელმწიფო უწყებების სათანადოდ არ ასრულებენ თავიანთ მოვალეობას, უფლების დასაცავად შეგიძლია მიმართო სახალხო დამცველს, დარეკო ცხელ ხაზზე ან მიწერო სოციალურ ქსელსა თუ ელექტრონულ ფოსტაზე.